მედაგინდო ნატებში ჩემა ჩემ გულს მთლიანად. ბაზარიანა. ოსო საწახვედი არ ვიცი. ა, გაჩერებული ვარ მოგარიანე. ხოლმე ხოლმე. ა, კოც. შენ ლაივში ვარ წესი ხო? კი, მეც რა ხო? ნოტიფიკაცია რომ შეიძლება ჩერნო რა. კი, მომივიდა. მედაგინდო ნატებში ჩემა ჩემ გულს. მოიცა გაჩუმდით ახლა ყველა. კაი. კურდღელი, კურდღელი, კურდღელი. 19 წამი მაინც. 1 წამი, კაი, მაშინ გათი შეესებ სტრიმი. მოდიე ვილიშთან არა. უკვე. ვაში გავთიშო რა რა. კურდღელს დავძლებ. არა, არ გათიშო, იყოს სტრიმი. იყოს. უყურებ, რატო თიშო? დისკორდი გათიშე თუ გინდა დისკორდზე უყურებ. უყურებ. მე ხედავ წინ საღი. აა, დაგინა. ნუ ეგ უინა. ჯერ ვერ ვიცი. ისრა არის, ის ვინები დარბიან ერთ წინ. ვილიჯის ცენტრში ვარ, ეს სად ხარში? ის შენ ახლა რომ მიზდე ვიღაცებს. ხო. მოვეთ. ეცოთ. რა თესლი მოწეს. შეთხრა იგი და ეს დავაჭირო? დავაჭირო. არა, აგერავ. ნუ მომატ. უკა. მაშინ Fortnite-ს მეც წავშლი. აუ, დადი შენ. თავში გავაკეთე. ჰედშოტ. მე გავარ. აა, ჩემი იყო ჰედშოტი. არ იყო თქვენი. ძალიან ცოტა მაგ სიცოცხლე. სინიგან მოხვდა ბიჭო და შენ გვერდზე იდექი. ეგერ მერვის კიდე ჩემგან მარჯვნივ. სანდრო მოვარდო. აა. მაინც მე მოვარდი. რა კაი დროს წამოვედი თან დაღამდა. სახლს ცეცხლზე წავუკიდოთ რომელიღაცას. უნდა წავუკიდოთ. განაცდებით. ე დაგად. მე რატო მირტყამ იმას რომ უმიზნებ? თურმე თამაშებნელ მაგას რა ორტყი მალე. აა, აუტისტია. ოუ, რა მიახტა ამას? ჩანდრო რატო არ აკლავ? ლოუ იყავ და ამიტომ. აა და მაგით იცავ თავს, ეგრე რო გიჭირავს. აა, ველდებოდი ეს შოდი შეყავდა, მაგრამ მაინც მოკლავ. რა ეს არ არის? That's pink. Didn't think now you know we put there. რა დაუდებთ მარკერს? ჯვაკი და უნდა წავიდეთ ხო ეჭველი, ან კეივში წავიდეთ, რო გავათენოთ. ამა, და შეაგ. და დარხეულიო. რა სანათებს, ბრატ. ბატხარ. მარკერთან ვარ მე ზუსტად. ვახშენ. დამადგა, უნდა მიშველო. აა, მეშველო. ჰეირ სპრეი ამოიღედა. სანდრო ხელში ვინ გიჭირა ლუკა? ისმეჭი.
Ci sapevi uno da vitriolo. Da un upgrade. Ok, ciao, vedo che usci. Plata, plata, plata. Sai, forza, ma... Ah, vi cavate un attimo. C'è da plata, ah. Siamo... Mede bibi pove. Mus tweak nema. Da se enchant evishin. Opa, concentrans. Da certa la ricazzo. Așa. Ei, tu ți-o dai cu da hilo. Da, avem, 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 avem. Da, vei ieși jobul ăsta, Da mere gamovidet. Ძლები როგორია? აუ, რამდენი არის? მაგრამ თავარი. Hairspray მოიღე, hairspray მოიღე. აღარა მაქ, გამითავ. Bon. Ო, გამითავდა. Задნიც მივიდეთ ან მერმია ბუჩი დაწო. Ez egy nagy olyan psz. Ez a tűnő. Tausi logint, ha nem tettem ott, ha tovább lévi. Táj, csúnya. Amas a tausi lehet, hogy egy romó volt, hogy a gavikét a csúnya rá. Ra. Aha, ra. Ra, ra, če vili, a vipa ovo maj. On tal vid sadar. Ege če vili, a unako mele. Ko u tu bez. Da ma grane, tips. Za armori, ra, počnik u krega. Lizard ime da učeo da ona mogu. Ono da vidi rad. Კიდევა და ხეს არა. Ნუ მივედი და. Ემ უკანო. ხეები რა დიდი. Ნუ დავაწყო. Ჯერ ჭამო და მე დავიძინო თუ. Pare მოგშივდება და. Chamok ino. Yine bir gün kore ben aç aç dağıtıyoruz. Aç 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 aç. Et sakıya gitmen. Ne var? Ha ne var? Ramdeni mi kore? Ay. Ay seçim ay. Prezda iç prezda. Давай, дресс вар тавис чамис хасиад. Арт вит шевчан ту ара. Просто мне интересно, что шведба. Ага. А, просто дадо. Так, левит ара, როგორც ვთი ძალას იმაში. Рату амахი. Тави არის. Корциც არის. Ეს დალტა ეს ხორც. არა, იყო ის დამპალია. Armshi, ara. Ახო რა არმშია და რო შევჭამ მაზოხისტ კი არა ვარ, ვარ ჭამო. კი არა, რომ შევდება.
아니 알아 오셨어. 다음 차례. 이 에디. 어, 왜 그래? 아니, 사디스티야, 말할까? 어, 와, 가다우야, 다리 빌드지. 아우치, 그쵸, 사디, 에디, 터. 투하를 먹고. 이새끼 건드려버려. 액자 치즈 액자 Goni wagon if him cave, we shall throw the daggy if market stumbled. I get a cordial. Oh, we can't find them, I'd go. Come on, catch me. Very moving. Pitcho, Anu. You said there are bombs on Starawi. That's how. რატომ ირესტარტებდი მაგას რო ხდები ერთ-ერთ. ან რატო იჩიშება? დაუჯერებ რაღაცები რო წავშალე გადაიჭრა და ხო არ გადავ. ამ კანიბალს მოუგე. ისე რომ დემეჯი არ ამიღია ვაფშე. ერთი მაგარი მიუტყეპე, ერთი მოკალე, ერთი გაიქცა ვაფშე. Tavipo IMK üstüne daha gidip markette mod. Aha, vipo ben goni. Goni ziyade mes kore bata. Ah, mo kodi. Sandro magas, magas rasa ketep. Ah, esa kurt mes trep. Ah, deram khela imas ver khedaos. Debili araknas. Kurt gelze bambup. Aha, misa misa gira. Roblox-ა რა ადვილი ამათი მოყვა. მოდი შენ ერთად. გაიქეც.
어떻게 쓸 거다 내려주는 იმითი მოკალი. ქვეებს რო ისვის კენჭებს, Y-ის ფორმა რო აქვს, ლაგად ქართულ რაღაც. მაგი კურდღელი, დაიჭირე. ჰიტბოქსები ძანადვილი მოსარტყმელი აქვს. აი ხა, იგი ჩემთან ლაგად გამწამს. იგი ლიზარდს დაინახე. ჯერ ვერ დავინახე. ლაგად კი, ოპა, აგე დავინახე. ოპა, ჩასვა მიზანში მოკლა ეგ არის. ოპა, დაათავა. აი ო ხორცი. ეე, რა მირბის იქ წინ? ეგ რა არის ა? რო აკუებს? რაკუნია. კურდღელი კი არა და ნიანგი მომკლა მე უნდა. ეს რა არის? აშკარად აგი რა მოვიდა ხო ეს და ფეთქებული ტიპი. დერარან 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 რომელი არა ფეისა ე რა აა ჯერ არ ვარ მიპოვია თუ დავდგე პროსტა ის არა ქვია იმასაც დაინახო ჩახუჩის ლოგოს უნდა ვეძებჭე ვიპო ფუტხელი ამ რა მაშინ დავიშენე დავიშენე რა 15 წუთი შემოვა ან სერვერი იქნება დავასები რას ეგ თქვენი სერვერია აჰა უკვე დავასები და მოვა რა